რამდენად სწორად დათვალა საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მუნიციპალიტეტების სახელფასო ხარჯები. კვლევა კითხვის ნიშნის ქვეშ ქედის და შუახევის გამგეობების ხელმძღვანელებმა დააყენეს. საქმე შესაძლოა სასამართლომდეც მივიდეს. არასამთავრობო ორგანიზაციის ინფორმაციით, ამ მუნიციპალიტეტებში შრომის ანაზღაურების ხარჯები კანონით განსაზღვრულზე მეტია, რასაც კატეგორიულად არ ეთანხმებიან კვლევის ადრესატები. სულხან მესხიძე მხარეთა პოზიციებით. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს კვლევის თანახმად, ქვეყნის 27 მუნიციპალიტეტში შრომის ანაზღაურების ხარჯები კანონით განსაზღვრულზე მეტია. მათ შორის მოხვდა შუახევისა და ქედის მუნიციპალიტეტებიც. კვლევის მიხედვით, ქედაში შრომის ანაზღაურების თანხა მუნიციპალიტეტის ბიუჯეტით გათვალისწინებული ხარჯების 42.35%-ია. ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსით კი 25%-ს არ უნდა აღემატებოდეს. ქედის შემთხვევაში ჩვენ გვაქვს 42%-იანი ფარდობა, ანუ ქედამ არა მხოლოდ ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსი დაარღვია, 156 მუხლის მესამე პუნქტი, არამედ დაარღვია ფინანსთა მინისტრის ბრძანება საბჭოთა კლასიფიკაციის შესახებ ნომერი 672. კვლევაში მოყვანილ ციფრებს არ ეთანხმებიან ქედის მუნიციპალიტეტში და აცხადებენ, რომ ორგანიზაციამ ხარჯები არასწორად დათვალა. უწყების საფინანსო სამსახურის უფროსი განმარტავს, რომ კვლევის ავტორს ანგარიში მხოლოდ გამგეობასა და საკრებულოში დასაქმებულების შრომის ანაზღაურება უნდა შეეყვანა. ჯემალ ტაკიძე აცხადებს, რომ ჯამურ ხარჯებში გამგეობის ბალანსზე არსებული აიპებისა და შეპესეების სახელფასო ბიუჯეტი არ უნდა ასახულიყო. თუ მივყვებით აღნიშნულ კვლევას, ქედის მუნიციპალიტეტის 2016 ბიუჯეტში მუნიციპალიტეტის გამგეობისა და საკრებულოს საჯარო მოხელების შრომის ანაზღაურებისათვის ბიუჯეტით გათვალისწინებული 21.54%, რაც კანონით დასაშვებია 25%-ამდე. აღნიშნული ორგანიზაციამ ბიუჯეტში ამ მუხლს მიათვალა შეპესები და აიპები, რაც ბიუჯეტის დაფინანსებაზე იმყოფება და მათ შრომის ანაზღაურებაც მიათვალა საჯარო მოხელეების შრომის ანაზღაურებას. ქედის გამგებელი კი არასამთავრობო ორგანიზაციას უწყების მიზანმიმართულ დისკრედიტაციაში ადანაშაულებს. დავით დუმბაძე აცხადებს, რომ თუ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს გამოქვეყნებულ ანგარიშში შესწორებას არ შეიტანს, სასამართლოს მიმართავს. არასწორად მოხდა კვლევების ჩატარება და დათვლა ქედის მუნიციპალიტეტში. ქედის საკრებულოს საჯარო მოხელეთა რაოდენობა შეადგენს 98 კაცს და არა 457-ს, რის გამოც მათ მიერ გამოქვეყნებულ მონაცემებში არის სერიოზული ცდომილება, დაახლოებით 100%-ს აღემატება ცდომილება, რასაც არ ვეთანხმები. ჩვენ მქონდა კომუნიკაცია მათთან, ვთხოვეთ, რომ შეესწორებინათ ეს ხარვეზი, ჯერჯერობით ვერ მივაღწიათ შეთანხმებას. კვლევაში მოყვანილ ციფრებს უნდობლობას უცხადებენ შუახევის მუნიციპალიტეტის გამგეობაშიც. ციფრებს არ ვეთქმობ, იმიტომ რომ ბიუჯეტი, რომელიც გამოქვეყნებული, ეწყობა იქედან აიღეს ციფრები. რა თქმა უნდა, ეს ციფრი 1,348,160 ლარი ხარჯების 32.05%-ია, მაგრამ ვინც ეს დათვლა გააკეთა, იქ ვერ გაითვალისწინა მან თვითონ, რომ აქში შედის საკრებულოს ფრაქციების ხელფასი და აქ შედის საკრებულოს კომისიების ხელფასი. არავითარ შემთხვევაში ჩვენ მუშაობოსამსახურეთა ხელფასი 25%-ს არ ავსტენილვართ. კვლევის ავტორი არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები კი თვლიან, რომ სახელფასო ხარჯები კანონის შესაბამისად სწორი მეთოდოლოგიით დაითვალეს.